მუსიკა იყო ყოველთვის, როცა ვიხსენებ, ყოველთვის იყო ის. და იყო ყველაფერში, ყველგან, ყველა მდგომარეობაში, ყველა მოქმედებაში, ყველა ურთიერთობაში, ყველა ემოციაში, ყველა თვალებში, ყოველ ჩასუნთქვაში და ამოსუნთქვაში. არ მახსოვს მუსიკის გარეშე ჩემი არსებობა. მთელი ჩემი შეგრძნებები დაწყებული ბავშვობიდან არის ბგერები. მადლობელი ვარ ღმერთის, რომ შემიძლია მოვლენები აღვიქვა მუსიკად. ყველაზე მძაფრი შეგრძნებების გამტარი როცა ხდები, რაღაც ძალიან დიდ იდუმალებასთან გაქვს ურთიერთობა, რომელსაც მხოლოდ ისევ მუსიკით თუ შეძლებ რომ ახსნა. სულ ასეა რაღაც ჩემ ცხოვრებაში, როცა არ ელოდები, იქ არის ძალიან დიდი ნუგეში და იმედი. მუსიკა არის ძალიან დიდი სიკეთე და რაღაც ძალიან დიდი ძალა, რომელსაც შეუძლია ადამიანები გადაარჩინოს.